2020 წლის იარმიდან მოყოლებული დღემდე ბოლო 5 წლის მანძილზე რუსეთში ანტიდეპრესანტების რეკორდული რაოდენობა გაიყიდა. პუტინის რუსეთში დატყვევულმა მოქალაქემა 3 მილიარდი რუბლის ანტიდეპრესანტი მოიხმარეს. ან კიდევ როგორ ცხოვრობენ ციხეში, პუტინის ციხეში. 22 მარტს კროკუში მომხდარმა ტერაქტმა რუსეთის მოქალაქეებისთვის ცხადყო, რომ ისინი დაუცველები არიან. კოჭლი მოხუცის მანიაკალური რეჟიმისთვის მთავარი მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნებაა და არა მოქალაქეების სიცოცხლე, რომელიც კრემლს ფეხებზე კიდია. მოქალაქეები ჩვენთან თავს დაცვად არ გრძნობენ. მოქალაქეებს მშვენივრად ესმით, რომ ისინი ხურდაში მოყვნენ, საზარბაზნე ხორცნი არიან, ვისაც არ ესმის მათთვის უარესი. რასაც უნდათ იმას უზამენ მოქალაქეებს, ესენიც და სხვებიც, დაცული არავინაა. რა არის ძლიერი სახელმწიფო? სახელმწიფო, რომელიც საკუთარ მოქალაქეებს იცევს. არის თუ არა ძლიერი სახელმწიფო რუსეთი? არა, ეს სიყალბია. თითით გახვრეთ, რუსეთის მოქალაქეები ყველა მხრიდან დაუცველები არიან. უზურპატორმა მიტაცებული ხელისუფლების ახალი ვადა რუსეთის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური ტერაქტით დაიწყო. ბოლო 25 წლის მანძილზე რუსეთში განხორციელებული ტერაქტები მისთვის პირადი გამოწვევა იყო. ყველა ტერაქტი საკუთარი ძალაუფლების გასამყარებლად გამოიყენა. 22 მარტის ტერაქტი მხოლოდ მის სისუსტეს აჩვენებს. ასეთ ჩავარდამას არასოდეს ჰქონია. ამ ყველაფერს 143 უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. Доклад о происходящем с первых же минут. Редкие кадры из рабочего кабинета президента. Бортников, Колокольцев, Бастрыкин, Золотов, Голикова, Куренков, Мурашко, Воробьев. Бункерის დიქტატორი მხოლოდ 19 საათის შემდეგ გამოჩნდა ტელეეკრანზე. ეს გლახა უნიჭო სპექტაკლი პროპაგანდა მხოლოდ იმისთვის გავრცელა, რომ დაბეჭდავებულ ხალხს აჩვენოს, როგორ ზრუნავს მათზე კოჭლი დიქტატორი. Данные необходимые указания. Путин, судя по этим кадрам, никаких нет. Следит за каждым этапом расследования. Როგორ იქცეოდა ამ 25 წლის მანძილზე პუტინი ტერაქტების დროს და ტერაქტების შემდეგ ამაზე მოგვიენებით. მანამდე კი ისლამური სახელმწიფო, ხორასანის ვილაიეთი, ეგრეთ წოდებული უკრაინული კვალი, ლუკაშენკოს ღალატი, ვაშინგტონის გაფრთხილება და საკუთარ ტყუილში გახლართული დაჩაჩანეკებული ტაკებეშნიკი. ტერაქტის ადგილზე 1 საათის დაგვიანებით მისული პუტინის როზგვარდია და სპეცსამსახურები ჯერ კიდევ არ იყვნენ შესული ამოკიდებულ შენობაში და ბოლომდე არ იყო ცნობილი სროლის და ხანძრის შედეგად გარდაცვლილთა რაოდენობა, რომ კრემლის პროპაგანდამ ტერაქტის მოწყობაში უკრაინა დაადანაშაულა. თუმცა რეჟიმის საკუთარ ტყუილში მალევე გაიხლართა. მიუხედავად ქრონოლოგიურად. US embassy warns of imminent attack in Russia. Diplomats urged American citizens to avoid gatherings. როგორც უკვე ყოველთვის ცნობილია, ჯერ კიდევ 7 მარტს რუსეთში შეერთებული შტატების საელჩომ საკუთარი მოქალაქეები გააფრთხილა უახლოესი 48 საათის განმავლობაში თავი შეეკავებინათ მასობრივი თავშეყრის ადგილებში, მათ შორის კონცერტებზე ყოფნისგან, რადგან ექსტრემისტები სავარაუდოდ ტერაქტს გეგმავდნენ. New York Times-ის ინფორმაციით, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკულ და რუსულ სპეცსამსახურებს კარგი ურთიერთობა არ აქვთ, 6 მარტს ცენტრალურმა სადაზვერვო სამსახურმა რუსეთის უსაფრთხოების ფედერალურ სამსახურს გაფრთხილების ვალდებულების პოლიტიკის გათვალისწინებით მოსალოდნელ ტერაქტზე ინფორმაცია მიეწოდა. ამ ამბავს ფსბ-ს შეფიდა პუტინის ერთგული ხელქვეითი ბორტნიკოვი ოფიციალურად ადასტურებს. Это информация общей характерной силы. Ეს ზოგადი ინფორმაცია იყო მოქალაქეების მასობრივი შეკრების ადგილზე ტერაქტის მზადების შესახებ. ჩვენ ამ ინფორმაციაზე რეაგირება მოახდინეთ და შესაბამისი ზომები მივიღეთ, რათა არ დაგვეშვა ასეთი რამის გამოვლინება. სამწუხაროდ, ჩვენი ქმედებები, რომელიც განვახორციელეთ კონკრეტულ ჯგუფთან დაკავშირებით, იმ დროისთვის ინფორმაცია არ დადასტურდა. ამ შემთხვევაში ბორტნიკოვის სიმართლეს ამბობს, თუმცა ცდილობს მთავარხას არ ასდეს, რომ ასდეს ველაც უნდა გადახდეს, რომელმაც დასავლეთის გაფრთხილებას შანტაჟი უწოდა. Напомню и о недавних, прямо скажем, провокационных заявлениях ряда официальных. შეგახსენებთ, ცოტა ხნის წინანდელ პირდაპირ რომ ვთქვათ, ზოგიერთი დასავლური სტრუქტურების ოფიციალური განცხადებას რუსეთში შესაძლო ტერაქტის შესახებ. ეს ყველაფერი გვაგონებს ღია შანტაჟს და მცდელობას დააშინოს და საზოგადოების დესტაბილიზაცია მოახდინოს. ამ განცხადებიდან სამ დღეში ტერაქტი მოხდა, რაზეც მალევე პასუხისგებლობა ხორასანმა აიღო, თუმცა კრემლისთვის ტერაქტის დამგეგმავი კიევია. არარსებულ უკრაინულ კვალზე ცოტა ხანში მანამდე კი ამერიკელების გაფრთხილება და რუსეთის რეაქცია, მხოლოდ ფაქტები.
Иркоров, Эксимартис, Сайдум, Шидимартис, Саджаро, Гаптхилебас, Русети спецсамсахоробис, Серый Злат, Мойкитен. Арсебуми информации, Шидарва Марц, Саконцепт, Тарбазепс, Срули Шемазмеба, Чаутарда. Уфрометти, Санам Шамлеба, Инструктажицкий Гайерес, Раунда Экнат, Шетеви Шемтховаши. Амас Крокусидис, Тхутметицкий Санам Шамлеба, Ислам Халилови, Адастурепс. Эртикой Синга Гуаптхилесом 600 и хост террористу Лишетева, инструктажи Чагутарес, Рогорунда Мокцев, Лихавит, Халхи Садундац Агуфана. Неориан Бавин, 17 марта, Витом Арчевнев, Шипутин из Гамарджи Бизгарда, Лужинке Бистадиозе, Кремс, Керемис, Эгирецо де Були, Дабурмебис, концерты Конда Дагагемили. Концерты Тават Путини, Удам Мисулу, Отумца Тхутмет Марц, Лужинке Бизджамбазоба, Моулденелад Гаукта, на 17 марта, Фактоприот Таугегмави концерты Кремли Сиахловис Гаймарта. Дорогие друзья! Шидма Даруа Мартма, да шемдегу по Шидметма Мартмац, эксесебис гареше чайреда койла дамшюльта. Гам опочебумна Путинма, шантажет монатлаис, дац оздаур март кропусши мартлац ганхорцилда. Бунебрюя Путини сакутар самарцхуно чаварнас, морчил спецам сухуребс да митумете сакута тавсуэр дабралда да мойгона эгрецодебули украинули квали. Ахла Бортникови самарцхуну ганцхадеба. Эсис Бортникови орунмец даадастурарум Вашингтонизган мусолун саптхазе информация миго, маграм Путинс Украинеда дасалбети унда дамнашавет. Сакутари сисутисгада сапаратта Украинис мицазе упромети терроризму сэцкобат. Ну, мы считаем, что акцию готовили как сами радикалы. Пикроп акция с Гегмавден, Рогорс радикалы исламистеби, а сами Бунебрюя Хелсусовден даст Алгори спецсамсахолеби, да тават Украине спецсамсахолебс, а мастан ушуало шехеба акт. Я думаю, что это. Когда сахали чертебули штатеби, Британия и Украина, вам лебит сганан теракти сука. Вот три страны, которые стоят за теракт, так? Ну, думаю, что так. Пикроп асия. Положим тхуаши чуэнахлау саубрюк, импактуразе, ромбелиц чуэнгвакус. Мас Украины спали унда тунца сагенто Блумберги с информацией Путинис уахлоис гаремоцосац арджера эгрецо дебули Украину ликвалис. Сагенто снобит Кремши гамартул татпилзе ромецац тават Путини естребода чиновникеби шетахнером Украинастан терактис квали армидис. Тунца сагенто снобит Путинис гадацхотели акс трагедия гамоиконос имистуис ром Украинастан омши русеби гаертианус. Оздоури мартис теракти да Блумбергис информация Холд Путини сисусте да паника. Мисм гомареубазе саукетесо шепасеба акс церал Димитри Бикос. Никакому перелому в войне это не приведет. Омисаренда эргарда техастан десар мигруханс диди албатобит пирикит. Аникада истерия аравис хлис цлиерс, аман шейдзлеба шида террортан мигруханус, карда техастан шида политикаши. Каизадеба дакавебеби. Да акуратом Украины да, рого шейдзлеба Путини гамуиконус теракти сатависут. Сисустис гада сапарат. Цераль да журналисты Шендерович. После этого страшного своего личного позора, позора своих спецслужб, Путин, да, очень технично. Сакутари для спецсамсахуреби сашнели катастрофули чаварна. Амастан сакутари сирцхули. Амхола приздалиен техникулат гамоканеба шеецтеба. Мас чирдеба ахали мизези Украинастан омистуис. Омистуис ким холот ракетеби араа сакмариси. Мас адамиянури эмоциеби шчирдеба. Албат икнеба ахали мобилизация. Ксисастикис ахали гамолинеба. Мас эмоциюри мизезеби шчирдеба да айесари. Стаджикеби даауицлебат рагат фаунда украинелеби. Панджара Украинис сазгварзе. Шейцтеба кола чаварна сакутари политикури саргеблистус гамоихенус. Украинис арасебул квалшим тавари сазгварзе террористебисус гахсенли панджара. Тумца эзбода твит Лукашеком чагара цкалши. Русачи Белоруси селчима Димитри Крутоем 23 марта განაცხადა, რომ ბელორუსის უშიშროება რუს კოლეგებს ტერორისტების დაკავებაში დაეხმარა. Და უკრაინა ამასთანავე კრემლის პრესმდივნის 27 მარტის განცხადება, რომ საგამოძიებო სამსახურებს ჯერ არ დაუსახელებიათ ოფიციალური ვერსია. Და მაინც რასეჩის ისლამური სახელმწიფო ამ შემთხვევაში მისი ავღანური დაჯგუფება ხორასანის ვილაიეთი და მისი 29 წლის მეთაური შაჰაბ ალ-მუჰაჯირი რუსეთს. Ак ყველას პასუხი მარტივი აქვს. Შურის ძიება. Რუსეთმა მხარი დაუჭირა თალიბებს, ასაც მონაწილეობა მიიღო ისლამური სახელმწიფოს განადგურებაში. Თალიბების, ჰამასის და ჰეზბოლას მოკავშირე პუტინს ტერორისტთან ბრძოლა კი არა, ახლო აღმოსავლეთში გავლენების შენარჩუნება უნდა და ოდესაც სირიაში ჯარი საბრძოლველად გაამგზავრა.
Путинის спецсамსახურებს ტერორისტებთან ბრძოლის დრო არ აქვთ. Უკვე მეორე წელია თავდაცხობენ ტერორს უკრაინაში. Ტერორი მოწყვეს აქ ჩვენთან 2008-ში. Საცდალია ბორტიკოს და ნარიშკინს ტერორისტთა საბრძოლებლად. Цარი ყავთ დასაცავი, ნავალნი ყავთ მოსაკლავი. Социальных ქსელში კომენტარის დამწერები დასაკავებელი. 1999 წელს მოსკოვში, ბუინასკში, ვოლგოდონსკში სახლების აფეთქება, რომელიც თავად მოაწყო. Ტერაქტებს 37 უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ტერაქტები ჩეჩნეთის ომის დასაწყებად გამოიყენა. ჩეჩენ ხალხს გენოციდი მოუწყო და ძალაუფლება განიმტკიცა. 2000 წელი კურსკის ჩაძირვა. უარი დასავლეთ დახმარებაზე. 14 აგვისტოს 118 ადამიანი უკვე გარდაცული იყო, როდესაც 20 აგვისტოს პუტინმა განაცხადა, რომ მეზღვაურები ყველაფერს აკეთებენ მეგობრის გადასაჩენად. Შემდეგ 2002 წელი ჩეჩენი ტერორისტების მიერ დუბროვკაში ძევლების აყვანა, სამდღიანი საშინელი დრამა და დარბაში მომწამლავი გაზის გაშვება, რასაც 130 ადამიანის სიცოცხლე შეწირა. ნორდოსტი ტელეკომპანია ნტვ-ს საბოლოო განადგურებისთვის გამოიყენა. 2004 წელი ბესლანის ჯოჯოხეთი. ტერორისტების მიერ სკოლაში 1100 ადამიანის ძირითადად მოსწავლების მძევლა დაყვანა. სამდღიანი დრამის შემდეგ მოულოდნელი შტურმი და გარდაცვლილი 323 ადამიანი, აქედან 186 ბავშვი. ბესლანის ტრაგედიის შემდეგ პუტინმა ძალაუფლება კიდე უფრო გაიმყარა. გუბერნატორების პირდაპირ არჩევნები გააუქმა. ამ წლების მანძილზე ერთხელაც არ ჩასულა ბესლანში ტერაქტის ადგილას, ისევე როგორც არ ყოფილა მანამდე მოსკოვის მეტროში მომხდარი ტერაქტის ადგილას, არც მოსკოვის სანქტ-პეტერბურგის ექსპრესის ტერაქტის ადგილას, არც 2010 წელს მოსკოვის მეტროში კიდევ ერთი ტერაქტის ადგილას, არც დომოდედოვოში 2011 წელს მომხდარი ტერაქტის ადგილას, არც 2013 წელს ვოლგოგრადში კინიგზის სადგურზე მომხდარი ტერაქტის ადგილას, არც 2017 წელს სანქტ-პეტერბურგის მეტროში მომხდარი ტერაქტის ადგილას. ის მხოლოდ გლოვის დღეს აცხადებს და ეკლესიაში სანთელს ანთებს. ფარისეველი. ტერორისტი, რომელსაც ქართველების, უკრაინელების და ყველას მიერ დავიწყებული მალაიზიური ბრუნდის ჩამოგდებაში აქვს ხელები გასული. ამ ტერაქტს 298 ადამიანის, მათ შორის უმეტესობა ბავშვების სიცოცხლე შეეწირა. ომის დამნაშავე 22 მარტის ტერაქტამდე ცდილობდა ყველა ტერაქტის საკუთარი ძალაუფლების დასამყარებლად გამოიყენებინა. ახლაც აქვს მცდელობა, მისმა მარიონტებმა სიკვდილით დაჟის აღდგენაზე დაიწყეს საუბარი, რომ უფრო მეტად დააშინონ ისედაც დაშინებული მოქალაქეები. ამიტომ აჩვენებს ასეთ ამამად დაკავებული ტაჯიკი ტერორისტების წამებას პროპაგანდა. პუტინი ჩავარდა 22 მარტმა ცხადყო, რომ მას ნამდვილ ტერორისტებთან ბრძოლის ერთი ადგილი არ აქვს. ჩემმა უკრაინელმა კოლეგამ თავის გადაცემაში მას ვლადიმერ უკანასკნელი უწოდა და იმედი მაქვს ასეც იქნება. დღევანდე ბლოგს კი კიდევ ერთი უკრაინელი ჟურნალისტის ინტერვიუდან ნაწყვეტით დავასრულებ. გორდონი ამ შემთხვევაში რაღა თქმა უნდა სუბიექტურია, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მისი სუბიექტურობა ამ შემთხვევაში ნამდვილად ობიექტურია. ИГИЛ будет проводить множество террористических актов. ისლამური სახელმწიფო ჩაატარებს ბევრ ტერორისტულ აქტს რუსეთის წინააღმდეგ, სხვადასხვა ქალაქში, მაგრამ ორიენტირს აიღებენ მოსკოვზე და სანქტ-პეტერბურგზე, განსაკუთრებით მოსკოვზე. Я говорю, Москву утопят в крови. Москву шахчобен сисхлში. Путина и Медведева убьют. Путинса და Медведევს მოკლავენ. Просто убьют. მოკლავენ. Мало желающих. Что там сурвели? Конечно. Всё это на რაღა თქმა უნდა ეს ყველაფერი სინამდვილეში გლობალურ კონტექსში რუსეთში სამოქალაქო ომის დასაწყისი იქნება.